მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრში პროფესიული განათლების სპეციალისტთა ტრენინგი მიმდინარეობს. სასწავლო კურსს გადიან ის პირები, რომლებიც გერმანიის მთავრობის დაფინანსებით მაგდებურგის უნივერსიტეტში სასწავლებლად გაემგზავრებიან. ჯგუფის წევრებს საშუალება ექნებათ შეისწავლონ პროფესიული განათლების პოლიტიკა, მოსამზადებელი პროგრამების სწავლების მეთოდიკა, კერძო სექტორთან მუშაობის გზები და პრინციპები და სფეროს სხვა მნიშვნელოვანი ასპექტები. ეს ტრენინგი ტარდება ქართველი, სომეხი და აზერბაიჯანელი პედაგოგებისთვის და მას ატარებენ ჩვენი გერმანელი პარტნიორები. ძირითადი მიზანი ამ ტრენინგისა გააცნონ მან გერმანული გამოცდილება, შემდეგ მათ ექნებათ საშუალება, რომ ვიზიტით წავიდნენ გერმანიაში და უკვე ადგილზე გაეცნონ გერმანულ გამოცდილებას. როგორც მოგეხსენებათ, პროფესიულ განათლებაში ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა მიმდინარეობს და შესაბამისად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ევროპული და წარმატებული გამოცდილების გაზიარება. მოგეხსენებათ, ევროპაში პროფესიული განათლების ყველაზე წარმატებული იმპორტიორი ქვეყანა გახლავთ გერმანია და სწორედ გერმანიის მთავრობის ხელშეწყობით ხდება პროექტის დაფინანსება და საშუალება ეძლევათ წარმომადგენლებს საქართველოდან, აზერბაიჯანიდან და სომხეთიდან გაემგზავრონ გერმანიაში ერთწლიანი პროგრამის ფარგლებში მონაწილეობა მიიღონ პროფესიული განათლების შესწავლაში. მნიშვნელოვნად გამოირჩევა ეს გერმანული მოდელი, იმიტომ რომ მოიცავს ორმხრივ კომპონენტს, ანუ დუალური სისტემა ეწოდება. ეს ნიშნავს, რომ არა მხოლოდ თეორიულ ცოდნაზე ორიენტირებული, არამედ ჩართულობაა ასევე კომპანიების მხრიდანაც, რაც რეალურ დროში, რეალურ გამოცდილების მიღებას გულისხმობს აპლიკანტების მხრიდან.